მაუგლი. ერთ მშვენიერ დღეს ჯუნგლებში შუადღის ხვატის შემდეგ სანადიროდ გასული მგლების ხროვა მტირალ ბავშვს გადაეყარა. მგლებმა პაწაწინა არსებას ახეთ დახეტეს და დარწმუნდნენ, რომ ის ადამიანის ნაშიერი იყო. მგლებს შეებრალათ პატარა. ხროვიდან ერთ-ერთი ბიჭუნას პირით დასწვდა და თავის ბუნაგში გააქანა. ზუმგელმა, ნაპოვნი პატარა, თავის ლეკვებთან ერთად გამოზარდა და სახელად მაუგლი დაარქვა. მაუგლი უსიერ ტყეში იზრდებოდა. სულ მალე კი ჯუნგლის ბინადარი ცბიერი, ავაზა ბაგირა და დათვი ბალუ დაიმეგობრა. ბიჭუნა მგლის ლეკვებთან ერთად ლაღად და უზრუნველად იზრდებოდა. ჯუნგლის ბინადარი დათვი ბალუ და ცბიერი ავაზა ბიჭუნას ველური ბუნების კანონებსა და საიდუმლოებებს ასწავლიდნენ. ერთ მშვენიერ დღეს მაუგლიმ ჯუნგლის მახლობლად ადამიანებით დასახლებული სოფელი იხილა. მაუგლი ცეცხლის მოპოვებისა და მისი გამოყენების საიდუმლოს სწორედ ადამიანების წყალობით ეზიარა. მაუგლი აგიზგიზებული ჩირაღდნით შერ ხანს მიუახლოვდა, რომელიც დაფრთხა და მოკურცხლა. ერთხელაც მაუგლი მაიმუნებმა შეიპყრეს და თავიან სამფლობელოში მეფეს მიჰგვარეს. სწორედ მაუგლის დახმარებით ლამობდა მაიმუნების მეფე ცეცხლის მოპოვების საიდუმლოს დაუფლებას. ბალუმ და ბაგირამ მაუგლის ტყვეობიდან გამოხსნა გადაწყვიტეს და საშველად ვებერთლა პითონს კაას უხმეს და მეგობარი გაათავისუფლეს. ახლა უკვე აღარ ხარ უწინდელივით სუსტი, დაუცველი, რადგან ყველაზე მძლავრი იარაღი შენ ხელთაა. დაუნდობელი შერ ხანი და მისი მეგობრები ხელსაყრელ შემთხვევას ელოდნენ, რომ მაუგლი გაემწარებინათ. ველურ ბუნებაში გამობრძმედილი და უკვე საკმაოდ მოზდილი ბიჭი ვეფხვის ბორო ძრახვებს არ შეუშინდა. მაუგლი მიცოდა, რომ შერ ხანს ცეცხლის ეშინოდა. ამიტომაც გამბედაობა მოიკრიბა და ბაგირასა და ბალუს დახმარებით ალმოდებული ხის ტოტით ვეფხს შეერკინა. ცეცხლის დანახვისთანავე შერ ხანი კუდა მოძუებული გაიქცა. მას შემდეგ ჯუნგლებში ვერაგი ვეფხვი აღარავის უნახავს. ჯუნგლებში მაუგლის ყველა პატივს სცემდა, მაგრამ ბიჭუნა მაინც ადამიანებზე ფიქრობდა. მაუგლის ცნობის მოყვარეობა კლავდა, გული უჩიყვდებოდა, რადგან მასაც თავისიანებთან სურდა ცხოვრება. თუმცა არც ჯუნგლი ეთმობოდა, მეგობრებსაც უჭირდათ მასთან განშორება. მაგრამ დანაღვლიანებულ ბიჭუნას ასე უთხრეს: მეგობარო, შენ მხოლოდ შენიანებთან ერთად იქნები ბედნიერი. მაუგლი საცხოვრებლად სოფელში გადავიდა. აქ ბედნიერი იყო, თუმცა ჯუნგლებში შეძენილ მეგობრებს არ ივიწყებდა და ხშირად სტუმრობდა მათ.